და მე ერთ საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ პრობლემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს, რომელიც მე და გიორგის შენ და სამწუხაროდ არ გვაწუხებს. Da, ძალიან გინდა რომ გვაწუხებდეს, მაგრამ შენ ფაქტია, ფაქტი სახეზეა რომ გაქვს ეს პრობლემა. Ფაქტი თავზეა. Ფაქტი თავზეა, კი, და ვისაუბროთ თმის ცვენაზე. Ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს სტუდიაში, ქალბატონ ნინო სანოძე, ექიმი დერმატოვენეროლოგი და ქალბატონა ნინო. ლევანს აქვს პირველი კითხვა, როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს. ძალიან გაიკვირდებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ მანამდე სანამ ნინოსთან დავსვა კითხვას, მინდა ვთქვა, რომ მითხრა საქროს, ხოლმე შენ ხო იპარსალო, თმა ხო გაცვენილი არა გახსო. Მეგობრებო, ნამდვილად გაცვენილი მაგ და რომ ვიცოდი რომ დღეს ეს გადაცემა იყო, აი არ გავიპარსე და მხოლოდ აი აქ საცოდავად მაგ დარჩენილი ხო, აი ცოტა. მაგრამ ამას რო თავიდანვენებოთ ახლა სერიოზულად რომ გადავიდეთ, რა თქმა უნდა თმისწვენის პრობლემა მე ამის კლასიკური მაგალითი ვარ 21 საუკუნეში და მე-20-ში დამწვიდა, მე უნდა ითქვას. Ანუ მე-20 საუკუნეში, 21 საუკუნეში ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. Uamra, mama cat, es atuhebs, tumca, ambobero, kalepsa, co, magram, nu, mama cat, s-a zvicit, ro, n-am duivat. Nino, ra statistica, arsebos, msoplioși, da, sakartoloși, tu ați armoi, sam statistica, suinme. Mogesal mebit, sakartoloși, am statistica, aragvok, sam coharot, msoplioși, mi da, agnișnorot, ma, cviba, nebismira, sakšiše, izleba, esi, os, fiziologiuri, ahal, șo bilo bi, șem, tuhevașitski, nebismira, sakšiše, izleba, cviodes, ma, da, a se ve, cviodes, kalsat, da, kacat, zert, nairat. Magram, nino, rače, a se fro, fro, cviba, i ma zera smetuit. Mama, kacat, și, hoela, zeh, șirat, da, hlobit, otrumuz, da, tchutmeti procent, imudi, zustat, androgenuli, tipist, mi ცვენაზე, როგორიც არის მამაკაცური სიმელოტე და ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მამაკაცებში, შეიძლება განვითარდეს ამ ტიპის თმის ცვენა, როგორც პატარა ასაკში 18-19 წლის ასაკში, ასევე 21 წლის ასაკში და 21 წლის ასაკში, სხვათაშორის დაახლოებით უკვე 35%-ს აღწევს მამაკაცებში მსგავსი ტიპის სიმელოტე. რაც შეეხება ქალბატონებს, ამ შემთხვევაში უფრო მეტად აქტიური არის ხოლმე 30 წლის ასაკის ზემოთ თმის ცვენა და უნდა აღვნიშნო რომ დაახლოებით 25% ქალბატონებს ამ ასაკში, აი ამ თმის ცვენასთან დაკავშირებით აქვთ ხოლმე გამოხატული დეპრესიაც კი. Ასე რომ ძალიან გლობალური და საკმაოდ ტკივნეული პრობლემაა. მაინტერესებს ერთი შენ თქვა, ნახე რამდენი თმა აქვს რა. ეს აღარ მექნება ლევან. არა, გეკნება, გეკნება. იმიტომ შენ ასაკში მე ესეთი ვიყავი, გეკნება. არა კაც, შეკნება. ნამდვილად. ნუ გვატყუე. მოდი აქ მაშინ მკითხოთ დერმატოვენეროლოგს, ქალბატონინო. თმის ცვენის ბევრი ფორმა არსებობს და თუ შეგვიძლია თქვით, აი რომელი მათგანია ყველაზე უფრო გავრცელებული ჩვენს ყოველდღიურობაში? Da, titeul matkanșii, ai rame specificul gaunțăvia, tu zogat cu la sectarii gaunțăvia. Pirueli, rațuna vițodet, imisat visrovut 4, ai rogori tipist mis cvenagua, cu da, mohtinat misi diferențire, bai mtero. Ar să vă zalia bevrna erit mis cvena, și ai zleba i os esti tipuzuri, telogenuri, romelic vaxene, androgenuri. Telogenuri tmis cvena, și ai zleba ganvitar, deci au lebre virusul infecției, smere, zalia în actualuri, o covid-19. Este არის როდესაც აი თმას აქვს თავისი ციკლი, ცხოვრების ციკლი ესე რომ ვთქვათ და ეს ტელოგენური ანაგენის, ტელოგენის ფაზები და ეს ტელოგენის ფაზა უფრო ხანგრძლივდება და ანუ დაცვენა უფრო აქტიურად ხდება ვიდრე ამოსვლა თმის. შესაბამისად აი ესეთი ტიპის თმის ცვენა შეიძლება იყოს ვირუსული ინფექციების შემდგომაც, რომელიც ძალიან აქტუალურია და ხშირად თავისითვე გაივლის ხოლმე. ძალიან ხშირია ბუდობრივი თმის ცვენა. ის შეიძლება იყოს. ნახეთ როგორი რაღაც საკვანძო რაღაცა თქვა, მანა უცებ გადავიდეთ სხვა მომენტში, ანუ თავისით გაივლისო. Იმიტომ რომ ძალიან ბევრი პაციენტი სწორედ მაგ პრობლემით იყო კოვიდის დროს დაინტერესებული და მე მგონი ეს ხალხი ახლა უკვე ამ პრობლემას ნაკლებად უჩივის. Da, ასევე მაყურებელმა ძალიან კარგად შეითვისა ახალი ტერმინოლოგია და ალოპეცია ყოველ მეორე გეტყვის ხო? რა თქმა უნდა, ეს არის თმის ცვენა, მაგრამ აი ნახეთ, ბუდობრივი ალოპეცია, ის შეიძლება იყოს როგორც ავტოიმუნური დაავადება და ამ დროს აუცილებელია ენდოკრინოლოგის ჩართვა, იმიტომ რომ გამოკვლეული იყოს ასე რომ ვთქვათ, ხო არ არის ეს წამოსული რაღაცა სხვა ჰორმონალური ცვლილებებით. Ეს ბუდობრივი თმის ცვენა ასევე შეიძლება იყოს რომელიმე
anis da avadebis როგორც ერთგვარი გვერდითი მოვლენა შეიძლება იყოს ჩვეულებრივი ბაქტერიული ან თუნდაც სოკოვანი ინფექციის დროს ამ დროსაც შეიძლება უნდა აღვნიშნო კიდევ ძალიან ხშირად არის არსებობს ესეთი ტიპის ტრაქციული ალოპეცია როდესაც ჩვენ მექანიკურად მუდმივად ერთი და იგივე ტიპის ვარცხნილობის დროს მექანიკურად ვაზიანებთ თვითონ თმის ძირებს და ამ დროსაც ხდება თვითონ აი ამ თმიანი საფარველის გამეჩხერება ქალბატონინო რამდენიმე ცვენი სახეობა ჩამოთვალეთ ახლა თქვენ. Თუ არსებობს რაიმე თანამედროვე მეთოდი დიაგნოსტირების, თუ აი რა ტიპის თმისცვენასთან გვაქვს საქმე? Რა თქმა უნდა, არსებობს ესეთი ტრიხოსკოპია, რომელიც რა თქმა უნდა, კეთდება და სამედიცინო მუდმივად ვითარდება და შესაბამისად მოგვცა საშუალება, რომ გავიმარტივოთ ექიმებმა საქმე, ესე რომ ვთქვათ, და აი ამდენნაირ ტიპის თმისცვენას შორის ძალიან მარტივად რაღაცა 5 წუთიანი, 10 წუთიანი პროცედურით დავადგინოთ. Და პროცედურა ეგ. ეს არის ესე Убралт ხდება თმის ღერის და თვითონ კანის შესწავლა. Ის ხდება სურათზე, ესე რომ ვთქვა, რამდენიმეჯერ, ასეულჯერ გადიდება, ესე რომ ვთქვა და ჩვენ ძალიან გვიმარტივებს და ძალიან კარგად არის ხოლმე, აი როდესაც გვაქვს მაგალითად ტრიხოტილომანია და ამას ვერ ამჩნევს შობელი, ბავშვს აქვს მაგალითად. Ეს არის, როდესაც იგლიჯავს თმას, შეიძლება იყოს მოზარდი, როგორც მოზარდი, ასევე მოზდილიც და ის ამას ვერ ამჩნევს და ვერც აღიარებს, მაგრამ ძალიან კარგად ჩანს ეს უკვე ტრიხოსკოპიის მაგალითზე. Და ამას რა ეშველება, იმიტომ რომ რატომ გეკითხებით ერთ დროს ჩემი საკმარისად ახლობელი მთელი ბავშვობის განმავლობაში, აი ამ ადგილას თვითონაც ვერ ამჩნდა და სულ შორის ისე იქნა ხომ და საკმარისად დიდი ალოპეციური ადგილი დაგვალებული. ხო, და მე კი გაიარა სქესტრიპობის ასაკში, მაგრამ მაინც ჰქონდა და რო არ მიაღწიოს ამას არის საშიშროება, რომ ვთქვათ, არ გაივლის. Ამ შემთხვევაში არის აუცილებელი, როდესაც ტრიხოტილომანიასთან გვაქვს საქმე, აუცილებელია ნევროპათოლოგის, ფსიქოლოგის, ფსიქოთერაპევტის ჩართვა, იმიტომ რომ აქ მარტო დერმატოლოგიურ პრობლემასთან არ არის საქმე. ხო, ეს მინდოდა უბრალოდ მაყურებელს. Აუცილებელი, აუცილებელია. ჰქონია თურმე ეს პრობლემა და ანუ ეს გამოსწორებადია. ხო, ხა ჩემ მეგობარს გამოსწორდა გარდატეხის. როგორც კი გაჩერდება და აღარ მოიქაჩავს იმ თმას, შესაბამისად პრობლემა გვარდება და ეს არ არის ისეთი პრობლემა, რომ როგორც მაგალითად აუტოიმუნური ბუდობრივი ალოპეციის დროს არის, როდესაც ესე რომ ვთქვა, ჩვენზე არ არის დამოკიდებული თმისცვენა და კანი იშოვს. მართალია, მე არაფერი მეშველება ახლა უკვე იმასაცი ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანებს, რომლებსაც ჯერ კიდე დარჩათ იმედი, ან კიდე ეხლა ეწყებათ. ეს კი იძახის, რომ ახლა მეწყება, მაგრამ წყვილია, ხა ჩავხედე და ნამდვილად არაფერი არ ემუქრება. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც ეხლა დაეწყოთ, ხო? რა რეკომენდაციას მისცემდით? გააჩნია, ახაც ამნიშნულოვანია ვიცოდეთ თუ რომელი ტიპის თმისცვენა ეწყებათ. ხო, თუ ეს არის საუბარი რაღაცა დიფუზურ თმისცვენაზე, ამ შემთხვევაში პირველ რიგში რაც ადამიანმა უნდა იცოდეს, არის რა ჯანმრთელი ცხოვრების წესი. ეს არის პირველი იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს ჯანსაღი თმა, კანი და ფრჩხილი. ხშირი ბანა, არახშირი ბანა, ესეც კანის ტიპზეა დამოკიდებული. აუცილებლად, იმიტომ რომ ზოგიერთი თმა არის მშრალი, ზოგიერთი ცხიმიანი. შესაბამისად ცხიმიანს უფრო ხშირად სჭირდება დაბანა და თან ასე რომ ვთქვათ სპეციფიური მოვლის საშუალებები მშრალს თავისი ესე რომ. ასე ერთი რამ მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჩემი მეგობრის ბავშვი რომელიც 10 წელს არის, სულ ესე იგი მეღადავება ხოლმე და მეუბნება რომ შენ შამპუნი ტიპან თუ იმითიო რა ქვია, საპნიცო და ვეუბნები არა შამპუნი ტიპან მეთქი, იმიტომ რომ ქერტლი გამიჩნდება, ანტიქერტლი შამპუნი რო არ გამბო. Раз лапарокова тма არა გაქოდა, რაში ჩერდებაო და ვუხსნი რა არა თმას თმა აჩერებს უბრალოდ, თორე კანის პრობლემა არის. გასაკვირველია ლევან, შეუძლებელი არის ალბათ მოვლის გარეშე რომ შევაჩეროთ ეს პროცესები, არა მხოლოდ შევაჩეროთ, შემდგომ უკვე ვიმკურნალოთ თუ არის არსებობს ამის პრობლემა და მეგობრებო, ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი თმისცვენის საპრევენციო და სამკურნალო საშუალება ჰიავოლუმი. ჰიავოლუმს გვაწვდის და გვთავაზობს შვედური კომპანია New Nordic, რომელიც ორიენტირებული არის როგორც ორგანული, ასევე ჯანმრთელი პროდუქციის შექმნაზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ფაქტორი, რომ ჰიავოლუმი არ შეიცავს გენმოდიფიცირებულ დანამატებს, ის არის ტაბლეტირებული სახით, რომელშიც შედის ვაშლის დაპატენტებული ექსტრაქტისგან მიღებული ნივთიერება, რომელიც ხელს უწყობს თმის სწორ ზრდას, რომელიც ხელს უწყობს და ასტიმულირებს თმის ეპითელიუმის უჯრედებს და ასევე თმის ფოლიკულში თმის ზრდას უწყობს ხელს. მე მგონი მაყურებელმა ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც გაიგო უშუალოდ თმისცვენის ალოპეციის შესახებ.
teratkmaunda, stradagnișna, dermatologmarom, hovotvis, rocaris, tmiscena, hovotvis, hazgasmit, ro pacienti, unda mi vides ekimtan, unda iho, șesauli, mise mizezi, unda gaikuio, sasrunt quad, rato, axes tmiscena, romeli tmiscena, saertot, unda șeiches, sorat gunaluba, teratkmaunda, amcuela pecanerta, cezeva, gamukene bulikos, tanamatebits. Romlebi se imșe tu așezi de pe coscide o prefecturi, tu pacienti tauisit scholul bisezit, tot verit sau sa imco bi șansa că trebuie să veri, sa cum sa cum ar fi rău de nume. Mem gândi sa am tu hala, tot cum zdati procentul. N-am zis la te grijă. Pira herheb si imșe. Mecan sa cum trebuie moment ona, Gheorghe Rom, și aceea mea scola peri, dar rode sa slaba rog, da, tu istoria de ce înseamnă că am ușor de da, și de echimi. Ai ies tu istoria de levans, ezi chiar, bazul de Gheorghe. Ai la pisteva, o tu chiamă. Idi mai doua.